დღეს ახალი სტილით 11 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამციხეო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს მარკოზის არეთუსიელ ეპისკოპოსს, კირილე დიაკონს და სხვებს, ღირს იოანე მეუდაბნოეს და წმინდა ევსტათი აღმსარებელს, ბითვინიელ ეპისკოპოსს. წმინდა მარკოზ აღმსარებელი იმპერატორ იულიანე განდგომილის დროს ეწა. უჯულო ხელისუფალმა, როცა ქრისტიანთა დევნა დაიწყო, ნეტარი მღვდელმთავარი განერიდა მას, მაგრამ როცა შეიტყო, რა სასტიკად აწამებდნენ ქრისტეს აღმსარებლებს, ნებაყოფლობით მივიდა სამსჯავროზე. ღვთაებამ ვერც დიდხანს სასტიკად გვემდნენ. ბოლოს კი თაფლიწა უსვეს ტანზე. ფუტკრები დაესივნენ მას, მაგრამ უფალმა სასწაულებრივად დაიცვა თავისი რჩეული ტკივილებისაგან. რამდენიმე ხნის შემდეგ არეთუსიის მცხოვრებლებმა ეპისკოპოსი გაათავისუფლეს. ამის შემდეგ მან უამრავი ადამიანი მოაქცია ჭეშმარიტ სარწმუნოებას. ნედარი მცხემს თავარი მშვიდობით მიიცვალა. დღეს ვიარის ხსენება ღირსი მამის წმინდა იოანე მეუდაბნოეს, რომელიც მეოთხე საუკუნეში მოღვაწეობდა. იმ დროს ქრისტიანებს დევნიდნენ. ამიტომ კეთილმსახური ქვრივი იულიანა შვილებთან, იოანესა და თემეტიასთან ერთად ემალებოდა წარმართებს. დედა შვილებს ლოცვასა და წმინდა წერილის კითხვას ასწავლიდა. იოანე განმარტოებული ლოცვისკენ ისწრაფოდა. ამიტომ დედას გამოეთხოვა და მეუდაბნოეთ ჰარმონიას კურთხევით უდაბნოში განმარტოვდა. ახალგაზრდა მოღვაწემ იქ ქვეწარმავლებით სავსე დამშრალი ჩაიპოვა. ილოცა და შიგნით ჩავიდა. ფსკერზე საკვებისა და წყლის გარეშე 40 დღე გაატარა, რის შემდეგაც წმინდანს მრავალი ცდუნების დაძლევა მოუხდა. ვოროტისულები იღებდნენ მისი ახლობლების სახეს და ევედრებოდნენ მოსაგრეს, ჭიდან ამოსულიყო. წმინდა იოანე ბოროტი ძალების შემოტევას ლოცვის ძალით უმკლავდებოდა. იგი სიცოცხლის ბოლომდე ჭაში ეჭდა. ღირს მამასთან ანგელოზებს მიჰქონდათ საზრდელი. მისი გარდაცვალების შემდეგ წმინდა იოანეს მოღვაწეობის ადგილას მრავალი სასწაული აღესრულა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.